მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ლენორმანის ორაკული ასეთ თაობაზე, ასეთ თემაზე. ასეთ თემაზე, როგორი შეგრძნებები დაეუფლა მას თქვენთან გაცნობის შემდეგ. თქვენთან გაცნობის თანავე, აი პირველი წუთიდანვე, ერთი ნახვით სიყვარული, ასე ვთქვათ, აი რა იყო ეს? Რა იყო ეს და რა არის ეს სიყვარულია თუ რა არის? Რა შეგრძნებები დაეუფლა მას თქვენი პირველი, თქვენთან პირველივე შეხვედრისთანავე? მოდით ვნახოთ აბა. Რა დაემართა ამ ადამიანს სულში, ემოციებში, გულში, გონებაში? Რა აზრები დაუტრიალდა? Ნახოთ, შევხედოთ. გაცნობა, თქვენთან გაცნობა, თქვენთან გაცნობა. Ნახეთ, მას დაებადა სურვილი, რომ თქვენს გვერდით იყოს. თქვენს გვერდით თქვენ არ ხართ ბედნიერი, დღეს პირადი ურთიერთობით მაინცამაინც განებივრებული არ ხართ. Მას დაებადა სურვილი, რომ იყოს თქვენს გვერდით, ძალიან დიდი სურვილი. ათიანის კვერთხები გამოჩნდა აქ. Და ამავე დროს ამ პიროვნებას გაუჩნდა სურვილი, რომ თქვენ გიხსნათ აი სხვა მამაკაცის ზეგავლენისაგან. სავარაუდოდ ეს უნდა იყოს თქვენი მეუღლე, რომელთანაც თქვენ თავს კარგად ვერ გრძნობთ. Მე მგონი ხვდებით, რომ ეს არის ძალიან ისეთი სპეციფიკური ინფორმაცია. აქ ჩანს დაოჯახებული ქალბატონი, რომელიც ბედნიერად თავს ვერ გრძნობს, მაგრამ ეს მამაკაცი, რომელმაც აი ესეთი მიზანი დაისახა, ასე ვთქვათ, თქვენთან მიმართებაში. ნახეთ, რა საინტერესოა. აი, ეს მამაკაცი, რომელიც თქვენ, ასე ვთქვათ, გიწამლავთ ცხოვრებას, ხასიათს, განწყობას. Შეიძლება ითქვას, რომ სიცრუეში გამყოფებთ, ხო? შეცდომა დაუშვით თქვენ ამ მამაკაცო, როცა დაოჯახდით. რაც შეეხება ამ პიროვნებას, რომელიც შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში და რომელმაც დაისახა მიზნად, რომ თქვენ გაგიყვანოთ ნათელზე, თქვენ გაგიყვანოთ სწორგზაზე. Და მას უნდა რომ თქვენ გვერდით დაგიდგეთ. Თუმცა ამისათვის მას აქვს ბევრი ბარიერი, იმისათვის რომ თქვენ გიხსნათ აი ამ პიროვნებისაგან, აი ამ დესპოტი მამაკაცისაგან. აბა ვნახოთ შედეგი. Რა შედეგი მოყვება ამ ყველაფერს, ამ ნაბიჯებს, მის ნაბიჯებს? რასაოცარი, ამას შეხედეთ ეს პიროვნება თქვენ. თქვენ გიხსნით აი ამ სიტუაციისაგან, ამ ძიმე სიტუაციისაგან თქვენ გიხსნით. აქ ჩანს თასების მეფე, ფუძე, ოჯახი. Შეიძლება ვთქვა თავისუფლად აი ამ ინფორმაციის დაღწნობით, რომ თქვენ სავარაუდოდ ალბათ თავს დააღწევთ აი ამ თქვენს ტირან მეუღლეს. დიახ, არ მომერიდება ამ სიტყვების თქმის. დააღწევთ თავს ამ ტირან მეუღლეს და თქვენ აი ამ პიროვნების გვერდით ხართ. აბა ვნახოთ, როგორი გრძნობთ თავს ამ სიტუაციაში. ნახოთ, თქვენს მარტოობას ბოლო მოეღება აი ერთი წამით სად არის. აი ნახეთ, და ჩანს კიდევაც ოჯახი, ამას შეხედეთ. აი თქვენი დაწყვილება. ესე იგი, ეს პიროვნება თქვენი ცხოვრებიდან გადის. თქვენი პირველი ბედი, რომელთანაც თქვენ ბედნიერად ვერ გრძნობთ თავს. და აი ესენი რჩება. აი ეს რჩება. მისი პირველი გრძნობა ამ ადამიანმა, როგორც ეტყობა, იცის თქვენი ცხოვრება თქვენგან ან ვინმესგან, რომ თქვენ ბედნიერად ვერ ხართ ოჯახში, თქვენ ბედნიერად ვერ ხართ თქვენს მეუღლესთან და მან პირველივე გაცნობისთანავე დაისახა მიზნად, რომ თქვენ გიხსნათ. და ეს მოხდება კიდევაც ასე. ეს პიროვნება გიდგათ გვერდით და მას აქვს ძალიან სუფთა გრძნობა თქვენს მიმართ, დაოჯახების სურვილი და აი ეს არის აი ფუძეც, ოჯახის შექმნა. აი ესეთი განვითარება ექნება აი ამ გაცნობას. დიდი მადლობა, რომ მიყურე, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ ეს ინფორმაცია. Რა თქმა უნდა, ეხლა ყველაზე არ რეზონირდება, იმიტომ რომ ეს არის
Zogadi gashla, ez aris saerto gashla, qvelastvis, miqurebs zalyan bevri adamiani da nu tken tviton mixvdebit vizedats aris saubari. Tken tviton mixvdebit vizedats sheidzleba rezonirdes da vizedats sheidzleba axdes aes informatsia. Uke tken tviton mixvdebit. Didi madloba rom miqure, didi madloba rom misminet. Na moiconet video, da like-et titlul tken moconebas, zalyan didi mnishnoloba ak, gansakutrebit matvis, visats enishna es informatsia, visats intuitsiurat enishna, rom sheidzleba martlats moxtes ai aseti rame. Tkens da like-ebas zalyan didi mnishnoloba ak tarotvisats, chemtvisats rogorc samotivatsio da tarots arxis tsarmateba ganvitarebistvis. Rat sheekhva personalurat tarots kartis gashlis soroltatvis, shegaxsenebt chems telefonis nomers 599 577 343. Vimeureb 599 577 343. Damirekit damimesijet davtkat dros sati da gavshalot tkventvis taro, tkvensave shekitvebze. Gisureb jamrtelobas, betinierebas, siharuls da visats ai aseti natsnoboba qalt, aseti uprosrat akhali gatsnobili qalt, ai aseti ertkuli megobari. Da, astrolepul იყოს ai informația, teli ai struli datuirtuit, ai sami arcani, ai programa, ganhorțele, bulicos, cu ei, scovre bașii, mama valșii, mama valșii, hoedramde.